ნაციონალური მოძრაობის საიდუმლო შეკრება ზუგდიდში ჟურნალისტებმა შეხვედრის წინ საარჩევნო სიები დააფიქსირეს, რომლებიც შეხვედრაზე მისულ პარტიის წევრებს თან ჰქონდათ. სოფლის მეურნეობის მინისტრი ზაზა გოროზია და ნაციონალური მოძრაობის ზუგდიდის შტაბის ხელმძღვანელი ლაშა დამენია საკრებულოს წევრებს, სოფლის რწმუნებულებს, გუბერნიისა და გამგეობის თანამშრომლებს სამ საათზე მეტხან სასაუბრებოდნენ. შეხვედრიდან გამოსულმა გოროზიამ სიების არსებობა უარყო და ფაქტს ჟურნალისტების მოჩვენება უწოდა. საარჩევნო სიების განხილვის ფაქტი მხოლოდ საკრებულოს წევრმა დალილა ჩიქავამ დაადასტურა. შეხვედრის მსვლელობის დროს ნაციონალური მოძრაობის შტაბს გაძლიერებულად დაცვის თანამშრომლები იცავდნენ. მონაწილეები კი გოროზიასთან და დამენიასთან რიგრიგობით შედიოდნენ. მეგონი ბოლანდებებით დაგეწყოთ. ჩვენ თავარი კიდევ ერთი ჩვენი წინა საარჩევნო შეხვედრა არის პარტიაში, რომელთაც მომზადებით იმისათვის, რომ რაც შეიძლება მეტი დავეხმაროთ ხალხს. შეხვედრა იყო იმისი, რომ რაც შეიძლება მეტი გავაკეთოთ იმისათვის, რომ ხალხისთვის მეტი სიკეთე მოვიტანოთ. არანაირი სია არ ყოფილა სრული პასუხისგებლობით გეუბნებით, რომ არანაირ სიაზე ლაპარაკი არ ყოფილა. მიყავით პარტიაში, რომ განვიხილეთ სიტუაციები, თუ როგორ მეტი დავეხმაროთ ხალხს.